მოგესალმებით ფეხბურთის გულშემატკივრებო, ეს არის არხი ფეხბურთის მასწავლებელი და მე ვარ ცაგა. ახლა კი დროა მივმოიხილოთ ეს კვირა ფეხბურთში. ესე იგი, ამჯერად მაინდა-მაინც ბევრი არ აქვს სალაპარაკო ჩვენს ლეგიონერებზე სამწუხაროდ და ამიტომ ამ რუბრიკას გამოვტოვებ და როდესაც უბრალოდ მათ გუნდზე და მათ ლიგაზე ვისაუბრებ, მაშინ ვახსენებ ხოლმე. დავიწყოთ ესე იგი ინგლისით ტრადიციულად პრემიერ ლიგის ტური არ ჩატარებულა, ჩატარდა თასის ტური, FA Cup-ის მეოთხედ ფინალები ითამაშეს გუნდებმა, გაირკვა ნახევარფინალური წყვილები და პრინციპში სენსაციაც იყო ერთი და მოდი ამაზე საუბრით დავიწყოთ, ესე იგი არსენალმა დათმო მატჩი საუთჰემპტონთან, საკმაოდ მოულოდნელად მაინც საუთჰემპტონი ცუდად იწყებდა სეზონს, მაგრამ ეხლა მე-6 ადგილზე არიან ჩემპიონშიპში და მაინც საუთჰემპტონია ახლა გარშემო წევიძალა, მაგრამ არსენალს ყავდა მეორე ყველაზე უფრო იოლი მეტოქე, ჩელსის გარდა, რომელმაც პორტოელს 7-0 გადაუარა. არსენალს ყავდა მეორე ყველაზე უფრო იოლი მეტოქე, რომლის დამარცხებაც ვერ შეძლეს მეტოქეებმა გამოვარდნენ მეორე თასს, გამოვარდნენ პირველ თასთან ფინალში წააგეს უბრალოდ ლიგის თასზე, მაგრამ აქ FA Cup-დან მეოთხე ფინალში გამოვარდნენ ამ ტიტულისთვის ვეღარ იბრძოლებენ. ხო და ეს შედარებით უფრო სენსაციური შედეგი იყო და მე პირადად გამიკვირდა რომ ასე მოხდა, ველოდებოდი რომ არსენალი მეტნაკლებად მარტივად გადალახავდა ამ ბარიერს, მაგრამ რაღაცა ამ ბოლო დროს თუ იგებს არსენალი ვერ ვიტყვი რომ მარტივად იგებს ხოლმე. რაც არ არის კარგის ნიშანი და მე იმედი მაქვს რომ გამოასწორებენ ცოტა სიტუაცია სამხრივ და ცოტა უფრო მოიხოდებიან რომ საქმე ბოლომდე მიიყვანონ და პრემიერ ლიგა მაინც მოიგონ. ჩემპიონთა ლიგას მე მგონი ვერ გაკაჩავენ ამ სეზონში, მაინც მგონია ბაიერნი ყველაზე დიდი ფავორიტი მე, მაგრამ აი ეს არა ქვია რაღაცა არ მინდა რომ თავდაჯერება დაკარგოს არსენალმა და არ მინდა რომ ხელიდან გაუშვან ეს ტიტული, ძალიან არ მინდა მართლა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ აქამდე ვთქვი და კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ჩემპიონატის ჯანმრთელობისთვის ჯობია არსენალმა მოიგოს. ის რომ 3 წელი 3 სხვადასხვა გუნდი იგებს, ეს არის კარგი, თუ მომავალ წელს კიდე სხვა გუნდი მოიგებს, ეს კიდე უკეთესი იქნება. და ის რომ არსენალმა რაღაც აი მესამე და სამართალი ქნას, ეგეც მინდა და საერთოდ მიუხედავად იმისა, რომ არსენალი მაინდა-მაინც რაღაცა ისე თვალსასეირო ფეხბურთს არ თამაშობს და სულ სხვანაირი სტილი აქვს, ვიდრე რასაც თავის დროზე მიგვაჩვიეს, ეს ჩემთვის მაინც-მაინც დიდი პრობლემა არა, იმიტომ რომ თუ წარმატება მოაქვს ამ სტილს, დაე მოიტანოს და ოღონდ მოიტანოს, ეხლა თუ ვერ მოიგეს ტიტული, ყველაფერი წყალში გადაყრილი ყოფილა და ტყილა შეწირეს ეს თავისი იდენტობა, რაც პრინციპში ვენგერმა ამდენი ხნის განმავლობაში აშენა, ტყილა შეწირეს შედეგის დევნას, რომელიც საბოლოო ჯამში ხელიდან გაიქცა და ძალიან არ მინდა რომ ესე მოხდეს, არ იქნება ეს არსენალისთვის კაი, არ იქნება ეს პრემიერ ლიგისთვის კარგი ჩემი აზრით. ყოველ შემთხვევაში FA Cup-ი მოშორებული ექნებათ და იმას დარდი აღარ მოუწევთ. ეხლა სპორტინგს დიდი ალბათობით გაცდებიან ჩემპიონთა ლიგაზე და მე უკვე აღარ ვიცი, იქ დიდი ალბათობით ბარსას შეხვდებიან და აი იქ უკვე აღარ ვიცი. ხო, რაც შეეხება სხვა შედეგებს, რა თქმა უნდა, აუცილებლად Manchester City Liverpool-ზე უნდა ვთქვათ, ესე იგი, ეს იყო თამაში, რომელსაც უყურე, რა თქმა უნდა, Liverpool-ის გულშემატკივრებო უყურებდი ამ თამაშს, მაგრამ პირველი სადღაც 25 წუთი Liverpool-ი კარგი იყო, არ აუშავდა გუნდს, პრესინგს თამაშობდნენ, კარგად იბრძოდნენ, დიდად ბევრი შანსი City-ისთვის არ მიუციათ, მაგრამ აი მერე სუჩა პირველი გოლის გაშოვის მერე განსაკუთრებით საერთოდ ჩამოიშალენ და შედეგიც დადგა საბოლოო ჯამში პრინციპში გამანადგურებელი რა. და ამ სეზონში 3 თამაშიდან 3-ვე Manchester City მოიგო. 2 აქედან აი უშანსოდ, სრულიად უშანსოდ და იქ ერთის მოგების შანსიც იმიტომ იყო, რომ Szoboszlai გაიტანა სასწაული გოლი Anfield-ზე გამართულ თამაშზე. ხა რაღაცა მე Twitter-ზე ვარ ძალიან აქტიური
და ძალიან არ მომწონს ეხლა მამარდას გარშემო როგორც ლაპარაკობს ლივერპულის გულშემატკივრის ნაწილი, იმიტომ რომ გასაგებია რომ მამარდას ხელს ანუ მამარდასთან ერთად უფრო მეც აგებს ლივერპული, მაგრამ ეხლა არაფერი მამარდას ბრალი არ ყოფილა. მართლა, ანუ არც ერთი რაღაცა მამარდას ბრალი არ ყოფილა. შეიძლება რაღაც პონჩი თქვა რომ აი მაგალითად ბრაიტონთან გაშვებულ გოლში გარკვეულად პატარა ის ქონდა, იმიტომ რომ იქ წესიერი პასი ვერ გაუკეთა კონატეს. მაგალითად აი ეს ერთი რაღაცა შეიძლება თქვა, მაგრამ დაშე რავი ბიჭს აი არაფერი არ გაუფუჭებია, არაფერი ერთი ისეთი დარტყმა არ გაუშვია, რომელიც არ უნდა გაეშვა რა. ხო და მე სიმართლე ვთქვა, არ ვიცი მაინც ვიღაცები ჯობს მამარდაზე რატო ტეხავენ. ფაქტი არის ერთი, ძვირფას მეგობრებო, ფაქტი არის ნამდვილად ერთი და ეს ფაქტი არის ის, რომ სლოტი არის გასაშვები. ეხლა მე ჩემი ოცნება რაც არის, იმას არავინ არ ამისრულებს, მე უმეჭველი ვიცი, მაგრამ ჩემი ოცნება არის ის, რომ მოვიდეს ალონსო და მისი ასისტენტი იყოს ჯერარდი. ჯერარდმა სხვათა შორის ილაპარაკა რომ რავი რაც არ უნდა მთხოვოსო გულმაო ყველაფერს გავაკეთებ არა ანუ დამიძახონ და რასაც უნდათ იმას ვიზავო რა კითხეს ასისტენტი იქნებიო ვიქნები არ არის პრობლემაო რა და ისეთი ტიპია ჯერარდი ხა მარტო იმიტომ არ ვიძახი რომ ჩემი საყვარელი ფეხბურთელია და რაღაც აი ფეხბურთის სიყვარული მაჩუქა ამ კაცმა მე უბრალოდ იმიტომ ვიძახი რომ ყოველ ჯერზე როცა პირისახებს ეს კაცი რაღაცა პონჩი თავს უფრო მართავს გზნობ რომ ეს კაცია ჩემს საყვარელ ფეხბურთელი ანუ ერთი გადაბრუნებული სიტყვა არ აღოსულია პირიდან ტიპს მთელი ამ დროის მანძილზე და რაღაცა გარდა იმისა რომ ძალიან მაგარი ფეხბურთელი იყო ჩანს რომ პროსტა კაი როჟა არის რა ანუ ჯერარდი იქეთ იყოს ღმერთმა ქნას რომ მართლა ერთ დღეს ლივერპულში რაღაცა ისეთ როლი იკისროს, იმიტომ რომ ეკუთვნის რაღაცა ვარიანტში და რაღაცა მომენტში ამ კაცს ეკუთვნის, რაც არ უნდა კარიერა ქონდეს სამწვრთნელო, ჩემი აზრით, ერთხელ ეკუთვნის, რომ თავისი ცადოს ამ გუნდში. იმიტომ რომ ფეხბურთელობისას რაც გააკეთა, ის იყო უდიდესი წვლილი და ეკუთვნის იმისას ახლა. ვიღაცები იტყვიან, რომ წვრთნელი რომ გამცვალოს ლივერპულს არაფერი ერშველება ნაციონალ მე პირადად ვფიქრობ, რომ უმეტესი პრობლემა ამ გუნდს რაც აქვს, მომდინარეობს წვრთნელიდან და ეს მყარდება კიდევ უფრო იმით, რომ ეს პრობლემები ლივერპულში არ დაწყებულა ამ სეზონში, ეს დაიწყო შარშან ამ დროს დაახლოებით რა. ანუ წინა სეზონის ბოლო მესამედში უფრო ესე რა. აი ბოლო ნახევარიც არ უნდა ვთქვათ, ალბათ ბოლო მესამედში უნდა ვთქვათ. და ჩემი პირადი მოსაზრება არის, რომ გუნდი მოდიოდა, ეს იყო კლოპის აწყობილი გუნდი და მოდიოდა კლოპის ტალღაზე. და ზუსტად იგივე ითამაშა პრინციპში გუნდმა განსაკუთრებით პირველ ნახევარში, რასაც თამაშობდა კლოპის ბოლო სეზონში. და იმაზე 2 ქულით ნაკლები შეაგროვა გუნდმა, რაც კლოპის ბოლო სეზონში და მაინც ჩემპიონი გახდა. 86 ქულით მესამეზე გავიდა კლოპი. და 84 ქულით ჩემპიონი გახდა სლოტი. ხო და მე ნახდად ანუ ოდნავაც არაფერ წვლილს არ ვაწერ სლოტს. მართლა სრული პასუხისმგებლობით ვამბობ, რომ სლოტის წვლილი ამაში არის თითქმის 0. ერთადერთს რასაც დაუფასებ არის რომ გრავენბერგი ჩამოწია საყრდენზე და აყენა ძირითადში. ამას დაუფასებ ნამდვილად, იმიტომ რომ ამ პოზიციაზე გრავენბერგმა კარგად ითამაშა, კარგად გაართვა თავი და არასტაბილური არის გრავენბერგი, მაგრამ როცა ძალიან კარგად თამაშობს, აშკარად ჩანს, რომ კარგი შეიძლება იყოს, უკეთესი მწვრთნელი კიდევ უფრო მეც გამოიტანს გრავენბერგისგან, რა ეს და ჩანს. ერთადერთ ამ მიგნებას დაუფასებ სლოტს, თორე თალში არაფერს არ უფასებ, არც სატრანსფერო პოლიტიკას არ უფასებ, არც ფეხბურთელებს როგორც ექცევა იმას არ უფასებ, არც ტაქტიკას არ უფასებ, არაფერ. მე ვფიქრობ, რომ ყველანაირად სლოტი არის 0. პირდაპირ სრული პასუხისმგებლობით ამას ვიძახი, ძალიან ბევრი ვიღაცა ალბათ ამაზე შემეწინააღმდეგება, მაგრამ ჩემი აზრი ესეთია, რომ ტიპი არის 0. შარშან ბევრად უფრო მეტი წვლილი ანუ არა, ესეც კი არ ვიტყვი, სალაჰმა შეიტანა დაახლოებით 50% წვლილი იმაში, რომ ლივერპული გახდა ჩემპიონი. დანარჩენმა ფეხბურთელებმა შეიტანეს დაახლოებით 55% იმაში ლივერპული არა მთლად ეგრეც არა დანარჩენმა ფეხბურთელებმა შეიტანეს
30% იმაში წვლილი რომ ლივერპული გახდა ჩემპიონი და დანარჩენი 20% წვლილი ის იყო რომ ყველა დანარჩენი იყო ბანძი. ვერც არსენალმა ვერ გაუქაჩა ბოლომდე კონკურენცია ლივერპულს, მანჩესტერ სიტი საერთოდ ჩამოიშალა და სხვაც არავინ არ გამოჩნდა. ანუ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ფაქტორი, რატომაც წინაზე ლივერპული ჩემპიონი გახდა. და სლოტის წვლილი არის ნული, არაფერი, აბსოლუტურად არაფერი. ანუ წვრთნელი რომც არ მოეყვანათ და რომ ყოფილიყო რომ იგივე აკეთეთ, რასაც კლოპის დროს აკეთებდითო, მაინც ჩემპიონი გახდებოდა ლივერპული, მე ესეც შთაბეჭდილება მრჩება. ეხა კიდე გუნდს ჩემპიონთა ლიგაზე უწევს თამაში PSG-სთან და ღმერთმა იცის იქ რა მოხდება. ეხა წინაზე კი კარგად ვეთამაშეთ. რეალურად ყველაზე მეტ წინააღმდეგობა PSG-ს მაინც ლივერპულმა გაუწია. მაგრამ საბოლოო ჯამში ადგინდა პენალტებში წავაგეთ და გახდა კი PSG ჩემპიონიც, მაგრამ ეხლა ბევრად უარესი გუნდი ვართ. აი იმ დროს ზუსტად აი ნიუკასლთან ლიგის თასის ფინალში და PSG-სთან იმ ორ თამაში აი მან გამოელია კაკრას ლივერპულს ის დუხი, რაც იქამდე კლუბმა დატოვა გუნდში რა. მან გამოელია და მერე აი რა ვიცი ლივს გადაბობღდა ხაზზე ფაქტიურად გუნდი რომ ჩემპიონი გამხდარიყო. წაღებულ ტოტენჰემთან მოგებით გაინაღდეს ჩემპიონობა და ეხა კიდე კი ვხედავთ რა დღეშიც არის. ხო და აგერ ეს 4-0-ის ამაზე მეტყველებს რავი აი აბსოლუტურად არაფერი არ იგრძნობა გუნდში. სალაჰი ეს კაი ფეხბურთელი ესე უცბად როგორ ჩამოვარდა და ის ზენიტიდან სრულიად ქვევით, აი მე არ ვიცი რა, ესეთი არაეფექტური უცბად როგორ გახდა. ძალიან გული მწყდება ის ამობენ მე გამიგია რომ სანამ ხე გახმება ერთს მაგრად ისხავსო რა. სანამ აი ბოლომდე გახმება და ეს სიცოცხლეს შეწყვიტავს ერთ მაგარ მოსავალს ისხავსო და სოფელში მქონდა ერთი ვაშლის ხე, რომელსაც მართლა ეგეთი რაღაც დაემართა, ერთ წელიწადს მოისხა უამრავი გემრიელესი ვაშლი და მეორე წელიწადს გახმა და რაღაცა ესეთივე დაემართა სალას რა. და ძალიან გული მწყდება, იმიტომ რომ არის ანუ კაცი რომელმაც რეალურად ლივერპული დააყენა ფეხზე რა. ანუ იქამდე იყო აი ეს რაღაცა უკვე საღადაო გუნდი ხდებოდა რა. და სალაჰი მოვიდა და აი მაშინ დადგა გუნდი ფეხზე რა. ჩემპიონთა ლიგის ფინალში გავიდა ეგრევე, მოიგო ჩემპიონთა ლიგა, მოიგო პრემიერ ლიგა, ყველა თასი, ყველაფერი და საბოლოო ჯამში კიდე ერთი მაგარი სეზონი მოგვცა, კიდე ერთხელ მოიგო პრემიერ ლიგა და მერე უკვე всё რა. და ძალიან მენანება, სალას ცალკე ვიდეოს მივუძღვნი მე, სალასზე ვაფშე აი კიდე ერთხელ შეიძლება ერთი საათი ვილაპარაკო, просто ავხსნა სალასზე ყველაფერი ოტიდო რა. არა, ეხლა რა სიტუაციაც არის, ეს არის რა. ძალიან რო არ გამიგძელდეს, მოკლედ მანჩესტერ სიტი ალბათ ვარაუდობ რომ ამ ტიტულსაც მოიგებს და აი მორი თასით გააცილებენ გვარდიოლას. რაღაცა პატარა პარალელი არის კლუბის ბოლო სეზონთან, რომ იქ ლიგის თასი მოიგო ლივერპულმა და აი ბოლო სეზონში რაღაცა ტიტულით მაინც გააციles კლუბი, აი გვარდიოლას მეგონი ორი ტიტული ერგება ბოლოს. ეხლა რაც შეეხება სხვა თამაშებს, იქ ჩელსიმ აიღო და გადატეხა ხერხემალში პორტუელი, რაც მოსალოდნელი იყო, 7-0 გაასაზღვრეს და ძალიან დაძაბული თამაში იყო სხვათა შორის ვესტ ჰემი ლიდსი, სადაც იგებდნენ 2-0 და მერე საერთოდ 2-2 გახდა ანგარიში, პენლებში მაინც მოახერხა ლიდსმა გასვლა. ხო და შეხვდება ესე იგი ჩელსი შეხვდება ლიდს ნახევარფინალში და სიტი შეხვდება საუთჰემპტონს. სიტი დიდი ალბათობით გაარღვევს საუთჰემპტონს ვემბლიზე და მე ძალიან დიდი სიამოვნებით ნახავდი, არ მიწევ ჩელსის გულშემატკივრობა, მაგრამ ლიდსი მანჩესტერ სიტის FA თასის კაპი და თასი გავაერთიანე FA თასის ფინალს ნახავდი ძალიან დიდი სიამოვნებით. ვაფშე ლიდსმა მოიგოს ძალიან გამიხარდება. ერთ-ერთი ისეთი გუნდი არის, რომელსაც მე რეალურად ვერ მოეწარი თამაში პრემიერ ლიგაში, მაგრამ რო უყურებდი რა კამანდა ყავდათ და როგორ თამაშობდა, ძალიან მინდოდა ძალიან დიდი ხანი ველოდი ლიდსის დაბრუნებას. დაბრუნდნენ, გავარდა, ეხა ისევ დაბრუნდნენ და იმედია კაი ხანი იქნებიან, დარჩებიან და
აი ამ ტიტულსაც მოიგებენ, მე ძალიან გამიხარდება თუ ლიცმა მოახერხა და მოიგო ეს თასი. რაც შეეხება სხვა ჩემპიონატებს, შემოძურფასო მეგობრებო, ალბათ მთლიანი აი ევროპული მთლიანი ტურის ცენტრალური თამაში იყო ატლეტიკო ბარსელონა, სადაც 2-1 მოიგო ბარსელონამ. ეს იყო, ერთი ელ კლასიკო არ დარჩენილი და იმ ელ კლასიკომდე ეს იყო ყველაზე რთული მატჩი, რომელიც უნდა მოეგო ბარსელონას იმისთვის, რომ ჩემპიონობისთვის, ასე ვთქვათ, გზა ქონოდა უფრო დაალაგებული, გაკაფული და მოახერხეს ამის გაკეთება, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბარსასთვის და არიან ესე იგი 7 ქულით წინ, იმიტომ რომ რეალმა ამავდროულად წააგო მალიორკასთან. ხო, ძალიან ისეთი მატჩი, რომელიც იდეაში რომ ჩახედავ კალენდარს უნდა ივარაუდო, რომ ხო, აქ 103 გოლს აიღებს რეალი, მაგრამ არ მოხდა ესე. პირიქით, 3 გოლა დაკარგეს, წააგეს მალიორკასთან და ჩამორჩენა გაზრდილია. ეხლა ის რომ სიტყვაზე ელ კლასიკოს გარდა კიდე იქ ბევრჯერ დაკარგავს ბარსელონა ქულებს, არის ძალიან დაბალი ალბათობის მატარებელი რა. რა კალენდარიც ბარსას აქ დარჩენილი არ არის ძნელი და თუ რაღაცა ძალიან გაუთვალისწინებელი არ მოხდა და სენსაცია არ მოხდა, ქულები წესით არ უნდა დაკარგონ. თუნდაც რომ წააგონ ელ კლასიკო, რომელიც დაჟე ბერნაბეუზე არის, ხო? თუნდაც ის რომ წააგონ, მერე მაინც 4 ქულა ჰანდიკაპი რჩებათ და ფაქტიურად 2 ფრე ან წაგება და ფრე უნდა გქონდეთ, რომ რეალმა რამენაირად გუნდს გადაასწროს და ასე რომ ეს დაკლებ ძალიან მოულოდნელი რაღაცები უნდა მოხდეს იმისთვის, რომ ბარსამ ეს ხელიდან გაუშვას და როგორც ჩანს, მინიმუმ ამ ტიტულს დაეუფლება ბარსელონა ამ სეზონში და მერე ჩემპიონთა ლიგაზე კიდევ ნახავთ როგორ მოხდება და როგორ წავლენ, ხო და სხვა პრინციპში ვილიარეალმა წააგო სამწუხაროდ, ითამაშა მიქაუტაძე, მაგრამ ბევრი არაფერი უშუალო იმ გუნდს და ძალიან უკბილო გუნდია ეს ვილიარეალი და რა ვქნა ხა არ ვიცი. სხვა პრინციპში ლიგაში ისეთი ეხა არაფერი მაქვს სათქმელი, სერიაზე გადავიდეთ, სერიაში როგორც გაირკვა ჩემპიონობისთვის ინტერ შეებრძოლება ნაპოლი, მაგრამ ძალიან ძნელი იქნება ესეც რა, იმიტომ რომ ინტერს ერთი თამაში რაც ჰქონდა რთული, ძალიან ადვილად მოიგო. რომასთან 5-2, ამი მართლა ისეთი მეტი პრობლემების გარეშე მოიგეს, ეხლა იმაც ვიაგე რომას მაიკა. ძალიან გულშემატკივრობდი რა თქმა უნდა რომას მაგიმაში, მაგრამ არაფერი ვაფშე. ძალიან მარტივად გაანადგურა ინტერმა იმ თამაში რომა და ერთ-ერთი ისეთი ძნელი მატჩი, რომელიც ჰქონდა ჩასატარებელი სეზონის ბოლომდე, დაძლია და ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგა იმისკენ, რომ აღარ დაკარგოს ქულები და გაინაღდოს ჩემპიონობა. ნაპოლი პროსტა უნდა იბრძოლოს და ეგება რაღაცა გამოვიდეს. მილანი ალბათ უკვე ჩამოშორდა ამ ჩემპიონთა ბრძოლას. ჩემპიონთა ლიგაზე გავლენ და მათთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანიც იქნება რა. რაც შეეხება იქ გასავარდ ზონას, ფიორენტინა მოიგო და მოწყდა 32 ქულით არის ფიორენტინა და 5 ქულა არის სხვაობა გასავარდ ზონასთან და ეს რაღაცა ისეთი სენსაციური მომენტები რომ ფიორენტინა ხო არ გავარდება, ეს არ იქნება. ტოტენჰემის გავარდნაზე იქეთ ტურში ვისაუბროთ, მე ტოტენჰემის რასწავს გააშლი. კიდე ნიშნეს მაგათმა დეზერბი და ნახოთ ახლა ეხა დეზერბი რას გააკეთებს იქ. ხო, ის იყო კიდე რომ კომო მითამაშა ფრედ და იუვენტუსმა მოიგო თავის თამაში 1 ქულამდე შეაცერა სხვაობა კომოსთან და ძალიან მნიშვნელოვანია რომ რამინაირად იუვენტუსმა გადაასწროს კომოს და მეოთხე ადგილი დაიკავოს ჩემპიონთა ლიგაზე გავიდეს. რა თქმა უნდა, ესეთი გუნდებისთვის მნიშვნელოვანია ის სხვაობა ჩემპიონთა ლიგასა და ევროპა ლიგას შორის. არის ძალიან დიდი კომოსთვის ევროპა ლიგაზე გასვლაც უკვე ძალიან დიდი თემაა, მაგრამ იუვენტუსისთვის პირიქით ძალიან დიდი დანაკლისია რომ გავიდეს ევროპა ლიგაზე და ვერ გავიდეს ჩემპიონთა ლიგაზე. ამიტომ მაქსიმალურად უნდა იბრძოლოს იუვენტუსმა, რომ რამენაირად კიდევ ერთხელ თუ დაუცდა ფეხი კომოს გადაასწროს და თვითონ არანაირად არ დაუშვას არანაირი ფეხის დაცდენა მომავალ ტურებში, იმიტომ რომ ეს მეოთხე ადგილის დაკავება მნიშვნელოვანია, ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება ეხლა იუვენტუსისთვის რა. ბუნდესლიგაში პრინციპში ისეთი არაფერი არ მოხდა რა, ამაზეც რო ვილაპარაკოთ. ეხლა კი ვამბობ ამას, მაგრამ ბაიერნმა ბოლო 10 წუთში დაატრიალა კარლმა და ბირშოფმა ბავშვებმა იქ შემოატრიალეს თამაში 2 თვეს აგებდნენ
ფრაიბურგთან და რა გინდა. რაღაც ბაიერნი მართლა აი ზვიგეს ვადარებ ამ უც რა. რაღაც აი მომენტში სისხლისუნი თუ იგზნეს, აუცილებლად შეგჭამენ და ეს არის ამ უნის იდენტობა, რასაც მე პირადად ძალიან ვაფასებ რა. და ის რომ სიტყვაზე ორი თნოს შეიძლება აგებდნენ, არ აინტერესებთ არაფერში, ვიღაცა ბავშვებით გამოვლენ და მოიგებენ, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა სამ დღეში იქ რეალთან აქვს ჩემპიონთა ლიგაზე სათამაშო, ხო? ძალიან ვაფასებ მე მაგითო ბაიერნის აი მიდგომას და რაღაცა იდენტობას ესეც. ჰაიდენჰაიმი ითამაშა ზედიზედ მეორე ფრე, ბუდუს გუნდზეც რო თქვათ, დიდად ეს ფრე არის არ უშველის ამ ჰაიდენჰაიმს, მაგრამ ნუ 2-2 და 3-3 ითამაშეს ბოლო თამაშებში, რაც არა უშავს. ხო და ლიგა 1-ზე რო გადავიდეთ ბოლოში, ნუ პრინციპში მოდი ბარემ პარალელს გავავლებ და მეცმაც იგივე გააკეთა, ოღონდ მეცმა ზედიზედ 0-0 ითამაშა ორჯერ. და აქ ეთამაშა ეს რავი, ანუ აი აქ უკვე გამოჩნდა რომ ამ გუნდს აი ნამდვილად და ის სრულიად არაფერი არ ეშველება, იმიტომ რომ ეთამაშა ნანტს, რომელიც 18 ქულით მე-17 ადგილზე, ანუ უშუალო კონკურენტს ეთამაშებოდნენ იმის რომ პოლო ადგილზე არ გავიდნენ და ნანტი ფაქტიურად რავი, კაი 60 წუთი თუ სწორად მახსოვს იყო 10 კაცით. არა, ანუ აი ვერაფერი. რაღაცა აი კაი ისეთი ხელჩასაჭიდიც არ მახსენდება, რაც შექმნა ამ თამაშში. მეცმა ბოლოს კი გაიტანეს გოლი, მაგრამ ისიც გაუქმდა თამაშგარის გამო რა. აი ესეც ტაქტიკურად ვაფშე გაუმართავია გუნდი რა. ეხლა როდესაც გინდა მოგება, ჩემი აზრით იმის დაცვლად რომ წიტაიშვილი ჩაწიო მარცხენა მცველად, წიტაიშვილი უნდა გადაიყვანო მარჯვენა შემტევად. და მე მგონი იქიდან ბევრად უფრო უკეთესად ითამაშებს, ვიდრე მარცხენა მცველიდან და ბევრად უფრო მეც შეგაქნევინო შეტევაში, ვიდრე ნებისმიერი სხვა ვიღაცა, ვინც ახლა თამაშობს იმ პოზიციაზე. და რავი, ამას ვერაფრით ვერ მიაგნო, წვრთნელმა ხარ მარცხენა გარემარბია, ხარ მარცხენა მცველია, ხარ მარცხენა ლატერალია. ერთხელ მარჯვნივ დააყენეთ ეს კაცი და ეგება ნახოთ რეალურად რაც შეუულია რა. და იმასაც რა ქვია, აბუაშულსაც ძალიან ცოტად რომ მიეცა ამ თამაში რეალურად არაფრის, ანუ ფიზიკურად დრო არ იყო რომ რამე შეექმნა რა. და ნუ რაც შეეხება იქეთ ცხრილის სათავეში, ლანსმა წააგო, ლილთან წააგო ლანსმა 3-0 და ალბათ ეს ინტრიგაც მოყვა ამ წაგებასთან ერთად. იმიტომ რომ PSG-მ თავის თამაში მოიგო 3-1 ტულუზასთან და კვარაცხელემ გააკეთა საგოლე გადაცემა 4 გოლი 4 საგოლე პასი რა ქვია. ლიგა 1-ში ყვარას ნორმალური შედეგი იქიდან გამოდია რომ ყოველთვის ძირითადში არ იყო თავიდან ცოტა ტრაუმიანი სეზონი ჰქონდა ამასთანავე და ახალ ხშირად არის ხოლმე მარჯვნივ. და მარჯვენა ფეხით მოთამაშე გარემარებს მარჯვენა ფლანგიდან ბევრი გოლების და ასისტების აგროვება ცოტა უფრო გაუჭირდება ვიდრე მარცხენა ფლანგიდან და ესეც ბუნებრივია, არაფერი ისეთი არაა, ძალიან კაი სეზონი აქვს, მაინც ხვიჩას ყველანაირად რა. და კიდე ერთი პატარა რაღაც სტატისტიკურ მაჩვენებელში გაუმჯობესება შეიტანა. ხო და პრინციპში ეს იყო მიმოხილვა, მეტია ესეთი არაფერი არ მოხდა რა, მაინდა-მაინც ყურადსაღები ამ ტურში. ეხლა იქნება ჩემპიონთა ლიგა, მე ამას ვწერ 4 შაბათს, ორი თამაში უბრალოდ ჩატარებულია უკვე, მაგრამ ამაზე შემდეგ იმაში ვისაუბრებ. და ხო, ეგ არის რა. პრინციპში მეც სათქმელი მე აღარაფერი მაქვს, გარდა კვირის გენიალური მომენტისა და კვირის გენიალური მომენტი იქნება იან სომერის სეივი დონიელ მალენის თაურის მერე ინტერი რომას თამაში რაღაც ასწაული სეივი იყო რა, ძალიან აკრობატული მეკარეა, ძალიან მომწონს იან სომერი და რაღაც აი ცოტათი სტილისტურად მომსგავსებ კასილას, რომელიც მე ძალიან მიყვარდა და ცოტა მიმსგავსებული ტიპი არის სომერი, დიდი ხანია ჩემი აზრით ცოტა underrated მეკარე იყო და ძალიან მიხარია რომ ბოლო წლებში უფრო გვაჩვენა, უფრო მაღალ დონეზე გვაჩვენა თავისი რეალური შესაძლებლობები რა და ეს სეივი ამას ძალიან კარგად კიდე ერთხელ ხაზს უსვამს. ამის ლინკი იქნება აღწერაში, ჰაილაითების ლინკს ჩავაგდებ ჩვეულებრივად და იქ პირველი თუ არა მეორე მომენტი არის, მე მგონი ჰაილაითებში თუ სწორად მახსოვს რა. აი ეს მაშინ აღწერაში შეგიძლიათ ნახოთ ეს ლინკი. ხო, პრინციპში სულ ეს იყო. სხვა მედსათქმელი ამჯერად მე არ მაქვს. სანაკრებო აი ვინც უყურეთ
განახლებულ და გაუმჯობესებულ საფეხბურთო კალენდარს იმის მეორე ნაწილს ჩავწერ მე ამ კვირაში და ვისაუბრებ სანაკრებო თემაზე, ამ კალენდარის ჭრილში სანაკრებო თემაზე ვისაუბრებ კვალიფიკაციის სპეციფიკაზე, როგორ უნდა იყოს გუნდების კვალიფიკაცია საერთაშორისო ტურნირებისთვის და როგორ ჩაჯდება ეს კალენდარში რა. იმიტომ რომ იქ ის არის რა, უნდა მოესწროს, ხო, ანუ რეალურად ეს კვალიფიკაციის ისენი უნდა მოესწროს იმაში. დროში იქ ერთი თვე არის და თვეში 8 თამაშზე მეტი ძალიან ცოდოა ფეხბურთელი 8 თამაშო. ამიტომ 8 თამაშიან ფანჯარაში უნდა მოესწროს ეს ყველაფერი და ამაზე ვილაპარაკებ მე. ხო, პრინციპში ეს იყო სულ და ეს იყო არხი ფეხბურთის მასწავლებელი. მე ვიყავი და ვარ ცაგა. მომავალ შეხვედრამდე ძვირფასო მეგობრებო.